ზექალა თურაშაული. გოგია ჟიპიტაული. თანდილა ხარაგაული. ვეფხვია სიმპათიური და ედემი ყურსკაია. ტურბო გია დიმპიტაური. სპეციალური მოწვევით ფერნანდო სუარესი. სერიალში მთის სურნელი. ზექალა, დღესა სტუმარი მოვა ჩვენთან და აბა შეიცი. სტუმარი მოვა. როგორც წინახდები? ვინა მამა? თანდილა მოვა ხარაგაული. შენი მომავალი საქმო რომელსაც ძალიან უყარხარ და პატიო აბა შეიცი ხა მიტექ მოტექ თუ გავშალე. რაღაცა შეიძლება დაანახო შენი გალობა და ოჯახის ქალი რო ხარ ესე ვის აქ კაცმა დაილახოს აბა. თანდილა ხარაგაული? რა გინდა მამა, უსიყვარულოდ გინდა გამათხოვო? იქნება არა ვარ ჯერ მამწიფებული მამა. გოგო! რა მამწიფებული ხარ? შე უბედურო, შელა. 1 კილო მოსაჯა, 33 წლისა ხარ. სად ის 1 კილო ერმა რა ყაფლე? რა მამწიფებული ხარ შენ რა? რა გინდა მამი ჩემგან ჰა? რა გინდა ფეხქვეშ გინდა გათელო ჩემი უფლებები და დემოკრატიული პრინციპები? ვაიმე მამა, მამა ვიცოდი ეხლა წაგართმევ მაგ ფანდურსა და სიმს შემოვიხვევ კისერზე და გაიგე? მივაბავ მერე თენგო ძილსა. გამოვეყნები, გავაქაჩინებ და მავიკლავ თავსა მამა გაიგე შენა? მერე თუ მაინც ეგ არ მამკლავს, ავდგები ცხვრების ფარას შეუვარდები და გადამჯეგავენ ჯეჯილი ვითა. რა რაც მოაცა, რა გეუბნები და ეს იქნება დახტის სტუმარი მოვა ეხლა. მამა იცოდე სპასობნი ვარ მეთქი გეუბნები ეხლა და ნერვები არა მიშავე. ხო, სპასობნი ვარ. ლაპარაკობ. ხო. და ბებერი მურა ყეფულობ და რა უნდა? აა სტუმარი არ მოსული ბე. გადი და გახედე სტუმარს. მოდი, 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 მოდი. რომელი ხარ აბა, მოდი. ო, კარგია, მოდი. მოდი გოგო. მოდი გოგო. როგორ ხარ თანდილა? მოდი. გამარჯობა. მოდი, კი, მოდი. მოდი დაჯექი. დაჯექი, აქ დაჯექი, აბა დაჯექი, დაჯექი. დაჯექი. ო, კარგია. კაია. მოდი, კამ თუ პაკეტი რაღაცა იცაკენი. გამარჯობა თანდილა. და ლაპარაკი მე. გამარჯობა მზექალა. გაგიმარჯოს. ედე მამა შენის თანახმაა და ცოლად არ უნდა გამამყვე? შენა ვერ გაიგე? გაგი მეორე მეორეთა? არ მიყვარხარ მეთქი და რატო უნდა გამომყვე, ჰა? შენ გიყვარდები. ვერ გამოგკეტა მოთახში არა. ერთი კვირის ფშიერზე არა. რო აგიფრიალებ ცხვირით უმასა მერე არ შეგიყვარდები? თანდილ, გადი მეთქი ეხლა თუ გაკარეს. გოგო, გახკე, კაცო გეუბნება, გახკე. რათ უნდა გავყე, მამი არ მიყვარს და რათ უნდა გავყე მეთქი მამა. კი რა გოგო, თავში ერთად და ერთად ერთად აგიყრი რა. ცოტა საქონელი ყავს, ცხოველი ყავს, ძოხა ყავს, კაცო. საქონელი და ძროხა მე არა მყავს. სახლი აქვს, თივა აქვს, კალო აქვს. სახლი და კარი მე არა მაქვს მერე. სადევნები აქვს, მიწა აქვს, აქ აქვს, სახლები აქვს. საძოვარი და მიწა მეცა მაქვს, მამა. რა მაინც და მაინც აქ შენ რა ის მათქმე რო რაც ამას არ და შენ რა გაქვს. ზექა. და. მაიტა რაიონიდან ახალი კინო ამოუტანია და კლუბში არ წამახვან? შენ ეხლა იცი რას მიტყვი? მე ისეთი წესიერი და პატიოსანი ქალი ვარ, რომ ქორწინებამდე კლუბებსაც არ ვიკადრებ. გაიგე? ეხლა მამცილდი აქედანა. რათა კარგი კინო ყოფილა, კაცო, ისა შიშველი სიმართლე. ვაიმე. ვაიმე მამიკვდეს თავი. ეროტიკაზე მეპატიჟები? გაიცი მეთქი ხლა აქედან შენ რა თორე თუ გადაწერე ესე გადახანე ახლა რა. მამა გაიგე მამა ეროტიკაზე მეპატიჟები. რა ცოფები გამოყარე რა იყო რა ცოფები გამოყარე. გადაკარი ახლა ეს ხო გადაკარი. რა ცოფები გამოყარე რა იყო ვერ გავიგე რა ცოფები გამოყარე რა იყო. ეგრე. ხო, ო, კარგია. აუ აქ ინტერნეტი არ არის, ხო? რო? ინტერნეტი. ხო. SMS-იც აქვს? SMS-იც აქვს? ხო, აქ SMS-იც აქვს, კი. ო, აბა ერთი სურათი გადაგვიღე ბიჭებსა. მაიტა ჩაგვაკარტოჩქე შენი ფილტრიანი ტელეფონითა. სელფი გადავიღოთ. ხო? ო, არაფერი. გაიცინე? ხო. აჰა, ეგ არის. გადაიღო? დაგთაგოთ Facebook-ზე? ჰა? რაზე? აუ, არაფერი, არაფერი. ო, Facebook-ზე. კიდევ გაუმარჯოს! ვინ არის? გია, ისევ შენი ცხენით მახველ. ტურბო გია. აი, ჩემი ცხენია. გაუმარჯოს ტურბო გიას გაუმარჯოს. ცხენით მოვიდა. ახალი ნალები აქვს? ახალი ნალები აქვს, მაგარია, მაგარი, ხო. გაიცი გამა მე ბიჭო აქედან. ზექალა. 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 წყურვილს ვერ მამაკლეინებ. წყარო აქ არის და დადექი და მაიკალი, გაიგე? მე სხვა წყურვილზე გეუნებოდი. გაიწიე მეთქი ხლა ბიჭო, მეცალე ხლა აქედან და შენა თორე თუ გაკარი ვაიმე ვაიმე რას მაყვირე? მომეცი მოგეხმარები, წაგაღებინე. გაიწიე მეთქი ბიჭო, აქედან მამცილი ვერ გაიგე? მოგეხმარები, წაგაღებინებ, არ გინდა მძიმეა და ცოდო ხარ. მე ისეთი წესიერი და პატიოსანი ქალი ვარ, რომ ქორწინებამდე კოკას არავის მივცემ. მძიმეა და მოგეხმარები, წაგაღებინებ. მეტი რა ვქნა? ვაიმე, რათ მიყურე ბიჭო ეგრე, ჰა? ნუ მიყურებ მეთქი ეგრე, თორე ელექტრონი მირტყავს. ცუდი შენზე არაფერი არ მიფიქრია. ვიფიქრე რომ მოვუკიდებოდი მაგ კოკას და მძიმე და წავიღებ ხო რა, რა გჭირს? მე, რა სასაცილოდ ლაპარაკობ ბიჭო. იმე. ეს ვინ? გაიწი მეთქი ეხლა ნუ მეყუდები ბიჭო, რა გინდა უნდა ამაფორი აქო. ვერ მიცანი? გიცანი? უნდა გიცნო? მართლა ვერ მიცანი? ვერა. გოგავა, მთელი ბავშვობა აქ მაქვს გატარებული. ბებიასთან და ბაბუასთან ჩამოვდიოდი ხოლმე. გოგიტა? გოგია, გოგია! ვაიმე, მამიკვდეს თავი. გოგია ბიჭო შენ ახარ? ხო, მე ვარ. რომელი თბილისელი? ხო, თბილისელი, ხო, თბილისელი, საბურთალოზე ვცხოვრობ. რათ მატყუებ ეხა შენა, ჰა? ორჯერ არა ვარ თბილისში დამყოფი და ერთხელაც არ მინახი ხარ. მე კიდე მეყურებს, მამიკვდეს თავი. გაიწიე მეთქი იქით ბიჭო, რას მომშტერები ხარ, რა იყო? მოგეწონე? ხო, მომეწონე. ვარ ნაზუქი ვითა? ხარ, ხო, ხარ, მოიწი აქ. გაიწიე მეთქი ბიჭო, ვინმე? ვაიმე. ზექა? ჰა. ზექალას მაგივრად რაღაც არ მევასება და მზეო რო დაგიძახო? მე ისეთი წესიერი და პატიოსანი ვარ, რომ ქორწილამდე მოფერებითი სახელის დაძახებას არავის ვათქმეინებ. გაიგე შენა? ერთი წუთი, მოდი ერთი წუთი. მაფორი აქე ბიჭო. მაშინ აქ თუ არაფერი გამოგვივა? საღამოს წაქცეულ მუხასთან გელოდი. არ დააგვიანებ. მუხასთანო, წაქცეულ მუხასთანო. გაიწი გამა მეცალე ბიჭო. წაქცეულ მუხასთან გელოდები. ვაიმე ღმერთო, რო ვნახო და თავი დავკარგო. მაგრამ რო არ ვნახო და გოგია დავკარგო, მერე? ვაიმე, რა უცნაური დილემის წინაშე წარვშდექი. თინა ძალო, თედო პაპა, გაბრონა ძიავ, ნაზო ბაბო, ჩიკო ტან, თელიკო ცათვალა კაკო ძიავ. ძალიან თუ არ შეგაწუხებთ, ილოცე ჩემთვინა და დამაყენე სწორ გზაზე და უნდა წავიდე ახლავე. მე მამა, ბოდიში მამა. რა გაიქე, კაი? კალოზე მამი, კალოზე. რა გაიქე, ხო ჩა ეი! რა გაიქე, კაკაო? Single lady, single lady, oh, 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 oh. გოგია, შეხედე როგორი პუნქტუალური ვარ. როგორც კი მითხარი საღამოს მოდიო, მოსაღამოვდა თუ არა შენთან მოვედი ბიჭო. ძალიან კარგით უმოხვედი. ვაიმე. მოიწიე აქეთ. რა გინდა ბიჭო, რა გინდა, რას მოიწიე ცოტა. ვაიმე, დაგვინახავენ გოგია. ვინ დაგვინახავს აქ, მოიცა, ვინ დაგვინახავს, მოიცა. ვაიმე, რას ლაპარაკობ ბიჭო, აქ ასო ვიდეო თოლები დაგვიყენეს გოგია. რა ვიდეო თოლები დაგიყენეს, კაცო? ვიდეო თოლები დაგვიყენეს მეთქი, კაცი, გაიწი იქით შენ კიდე. მოიწიე ეხლა აქეთ, მოდი რო გემოვნებო. გოგია, სანამ შემოვიდოდი შენთან ჩემზე მღეროდი? ხო, აი სინგლერი, სიმღერაა ეგეთი რა მღეროდი. მოგწონს ეგ სიმღერა? კი, ეგ სიმღერა მომწონს, კი. მე იცი რომელი მევასება? რომელი? აი ეს რო არის, აი. გული ელოდება. გუჯის ბიჭების სიმღერა რო არის, ესე გული ელოდება. ხო, გული ელოდება. იცი როგორ მევასება? ეგ ძველია. ძველი სიმღერა, მაგრამ კარგი სიმღერა იყო კი, მახსოვს. ვაიმე. ისევ მიყურებ? ხო, ისევ გიყურებ. ვაიმე, ნუ მატუტუცე ბიჭო. რას გატუტუცებ? გაიწიე მეთქი იქით გოგია, ნუ მიყურებ თვალებში თორე ისე მეწვის თვალები, ისე მეწვის მაგას მირჩენია ორი თითი მატაკო თვალებშია, გაიგე? მოიწიე ხა ჩემთან, მოიწიე, გეყოფ ამდენი ლაპარაკი. რისთვის დაგიბარე? ვაიმე, გოგია. რისთვის დაგიბარე? მოდი ჩემთან. ვაიმე, ყურადღება არ მიაქცია სოფლის გიჟია იქ. გაიწიე მეთქი გოგია. ვაიმე, ისე რა არ ეხლა დამწვარი, ისეთი ალი მდის, ისეთი ალი მდის, როგორც გადაგდებული ბიჩოკი თივი ზვინსა. ვაიმე, გაიწიე მეთქი ბიჭო. რა გინდა, უნდა მაფორი აქო? მოიწიე ხა, რო გეუბნები, რისთვის დაგიბარე რა? გოგია, ნუ მაფორი აქებ, თორე ეხლა ისე ვარ, ყოფა-ქცევა მიმსუბუქდება. მოიწიე გოგო, აქ მოდი შენ. უკვე გაობოზდი? მოდი. აქა ვარ, ბიჭო, სადღა მოვიდე მე? ახლოს მოიწიე. კალოზეო და ცოტა ახლოს მოიწიე. რა ფეხბურთი კაკო შენ. მე.